დღეს 2 მარტს ახალციხეში ქართული ოცნების პარტიული ყრილობა ჩატარდა. დელეგატებმა რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარედ უკვე მეორედ ახალციხის მერი გიორგი კოპაძე აირჩიეს. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. პარტიული ორგანიზაციამ, თავარმა კომიტეტმა გამომეცხადა დიდი ნდობა და ამირჩიეს თავმჯდომარედ. ხელ მეორედ ვესტები ის წარმატებები, რომელიც ჩემი პარტიული პარტიაში მოსვლის შედეგად მოხდა და ის გამარჯვებები, რომლებიც იყო უფრო განვამტკიცოთ და უფრო მეტად ეხლა დაგვრჩა მაჟორიტარი დეპუტატი, რომელსაც გამოუცვლით და ისეც ჩვენი პარტიის წარმომადგენელი იქნება. ახალციხეში ქართული ოცნების პარტიულ კონფერენციას პარტიის გენერალური მდივანი კახა კალაძე და აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე ესწრებოდნენ. ქართული ოცნების ლიდერებმა მედიასთან კომენტარი შეხვედრის შემდეგ გააკეთეს. პარტიის თავმჯდომარე, ბიუროს წევრები, პარტიის თავმჯდომარე ბატონი გიორგი კოპაძე, მინდა მას წარმატებები უსურვო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა რაიონში, ქალაქში პარტიის თავმჯდომარეობის არჩევა ალბათ რამოდენიმე დღეში დასრულდება მთელი საქართველოს მასშტაბით და პარტია მზად იქნება უკვე ყველანაირად ფუნქციონალურად იმუშაოს და ასევე 2016 წლის არჩევნებისთვის, საპარლამენტო არჩევნებისთვის იყოს ყველანაირად მომზადებული. დღეს ჩავადარეთ ახალციხეში პარტიული კონფერენცია, სადაც თავმჯდომარედ ავირჩიეთ ბატონი გიორგი კოპაძე, გარდა ამისა ავირჩიეთ ბიუროს წევრები და პარტიის ხელობის დელეგატები. კონფერენციები დასრულდება მარტისთვის განმავლობაში, რის შემდეგაც გადავალ ჩვენ ძალიან აქტიურ პარტიულ მუშაობას. დღესვე ქართულმა უცნებამ კონფერენციები ჩაატარა ნინოწმინდასა და ახალქალაქში. რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარედ ნინოწმინდაში გიორგი ზმოიანი, ახალქალაქში კი ედვარდ აღასარიანი აირჩიეს.